მოყვარულობა მით უმეტეს მოკლე თოფის. ეხლა ბევრი შემოვიდა ესეთი თოფები, ქვია ჯავს, თურქულია, აი ესე. PA12. არის გუშიანი, ანუ ესეთი რაღაცა და ამის მუღამია, რომ ამას ზამბარა უყენე, ხელი რო გაუშვათ პირდაპირ გადატენის. ეხლა რა მინდოდა მეთქვა რა. ეს არის თავდაცვის იარაღი. მეც ესეთი რამე მაქვს, ნუ მე ვფიქრობ, რომ ყველას უნდა ქონდეს ესა რა. ძვირი იარაღი, 550 ლარების. აი ესეთი რამე უყენდება. ეს არის ტელესკოპური და ესეც იკეცება. ნუ თუ ამას დაუყენებ, შეგიძლია დაკეცო და სიგრძეში არ წააგებ, თუ ვთქვათ, იმიტომ ყიდულობთ იმას, რომ მუღამი ხო ის აქვს, რომ მოკლე იყოს, ხო? შეგიძლიათ დაუყენოთ აი ესეთი სრულფასოვანი კონტახი. ეს ეხსნება, შეგიძლიათ ესეთი დააყენოთ და შეგიძლიათ დააყენოთ კიდე აბრეს რო ეძახიან პირდაპირ აი ესეთი რაღაცა ხელის მოსაკიდე. ეგეთი შეგიძლიათ დააყენოთ. ასე რომ არჩევანი ბევრი გაქვთ.